Patron Tavşdomare. Zvirpaso kolegebo. Aravis argetsqinot, me chem tavs mimartav jer, mere tu tken kinda tkens miiget chemi es natkvami. Mechveneba rom ise avtstit chveni sazogadoebis dghis tsesriks, ai akhlats rom usmen zogiert gamoslas sadvart verkhudebi, raze ras vamtkitsebt. Visvund kitsept. Mek tavazobt, baton tavşdomares mimartav, mek tavazobt, tu sheizleba, rom vipikrot imaze, rom parlamentshi sheukmnat jgupi dakomplektebuli umravlesobis da opozitsiis tsaromadgenlobit, sadats vimjelebdit im temebze, razets saubars ver vaxerxebt. Sa parlamento reglamenti sva procedure bis gamo. Titkos parlamentia da sa saubro adgilits es aris, magram kargat khvdebit rom es mains ar gamogudis. Shesazloa kamerebis tvalcin ar gamogudis. Amitomats mek tavazobt sheiknas aseti jgupi da gansazrot ramdenime qvelaze arsebiti sakitxi dghevandeli sakartvelostvis. Ak araert sakitxse ukve iqo saubari. Orive mkhridan იქნება ეს უკრაინასთან პოზიციონირება კითხვარი ევროკავშირის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიული თანამშრომლობა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობა თუ მრავალი სხვა მაგრამ საბოლოო ჯამში ვფიქრობ ამ ჩვენი მსჯელობის ერთ-ერთი მთავარი აზრი მიზანი ამოცანა უნდა იყოს ის რომ ამ სხვადასხვა თემის განხილვით და შესაძლოა კონსენსუსის პოვნით მოახერხოთ და ვიპოვოთ კონსენსუსი უმთავრეს საკითხზე, რის გამოც არის ფაქტობრივად მე მოვერიდები გამოვიყენო სიტყვა ტოტალური, მაგრამ ძალიან დიდი უნდობლობა ჩვენი საზოგადოებისა, პოლიტიკის, პოლიტიკოსების თქვენს მიმართ, ჩვენს მიმართ, ყველას მიმართ, იმიტომ რომ დავაბინძურეთ ეს სივრცე. ისე დავაბინძურეთ, რომ ფაქტობრივად აღარც ექვემდებარება გაწმენდას, გასუფთავებას. Და ჩვენ ვისაუბრებდით უმთავრეს ამოცანად, მე ამას ვხედავ ამ ჯგუფისთვის. ვისაუბრებდით იმაზე, როგორ შევქმნათ რეალურად და არა მხოლოდ სიტყვით და სხვადასხვა ჩანაწერით კანონმდებლობაში გარემო, როცა მომდევნო არჩევნების შედეგს ცნობს საქართველოს საზოგადოება. Ცნობს ნებაყოფლობით, ძალდატანების გარეშე, ცნობს იმიტომ, რომ წინასაარჩევნო პერიოდი იქნება ნორმალური. მეტნაკლებად დემოკრატიული და სამართლიანი მაინც პირველ ჯერზე. Თუ ჩვენ ამას ვერ მოახერხებთ, უნდა გითხრათ, რომ კი ბატონო, ახლა ჩვენ საუბრობთ, კიდევ სხვები გამოვლენ, კიდევ დადგება სამშაბათი და კიდევ ვისაუბრებთ, მაგრამ ერთ უბედურ დღეს შეიძლება ისეთ კრიზისში აღმოჩნდეთ, რომ ყველა საუბარი იყოს გვიან. Ამიტომაც არა ჩასაფრებული კაცის პოზიციით, არამედ გულშემატკივრის პოზიციით ვამბობ, რომ თუ ახლა ჩვენ ვერ შევძლებთ ამ დიალოგის დაწყებას და ვფიქრობ, რომ შეიძლება ჩართული იყოს ამ პროცესში საზოგადოების წარმომადგენლებიც ყველა მხრიდან, აი მაგალითად მე ვიტყოდი, რატომაც არა ბესიკ ხარანაული, დათო ტურაშვილი, აკა მორჩილაძე მოისმინონ და შესაძლოა არაფერი თქვან, მაგრამ მერე შეაფასონ. გთხოვთ, იფიქროთ. Მადლობთ, კოლეგები.